მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო, რომელიც ხედავს ეთერულ სხეულებს, ბიოველს, თუ როგორი ენერგიები ტრიალებენ თქვენს ირგვლივ, როგორი ენერგიებში იქნებით უახლოეს დღეებში და საერთოდ რა პალასაზე მოძრაობთ. ნახოთ აბა, შევეკითხოთ ერთი, შევეკითხოთ როგორ ხედავთ თქვენ აი ეს, როგორ ხედავთ აი ეს ეთერული სხეულების, ასე ვთქვათ, ნახეთ რა წერია, ხო, ეთერული ენერგიების და ეთერული სხეულების პროგნოზირება შეუძლია აი ამ ტაროს, მოკლედ და კონკრეტულად. დავიწყოთ ახლა. Როგორ ენერგიებში გიწევთ თქვენ ყოფნა, ცხოვრება, არსებობა და როგორ გრძნობთ თავს თქვენ ამ ენერგიებში? ნახოთ. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ენერგიები არის პოზიტიური და ნეგატიური. შევხედოთ ერთი, როგორ ენერგიებში გიწევთ ყოფნა და როგორ მდგომარეობაში იმყოფება თქვენი სული. ნახოთ. იმდინარეობს ტაროს გაშლა. Საჯაროდ ტაროს გაშლა. აი აქ ამოვიდა ორი არკანი. ეს არის რვიანის კვერთხები. პერსპექტივა იყო თქვენთვის და რაღაცამ შეუშალა ხელი. ნახეთ, პერსპექტივა მოიჩქარის თქვენკენ. პერსპექტივა, რაღაცა ისეთი კარგი შანსი, პერსპექტივა. მაგრამ თქვენ რაღაცნაირად ფიქრობთ, თითქოს აწონ-დაწონა მიდის, რამდენად ეს თქვენია, როგორი გრძნობთ თავს თქვენ აი ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ რაღაცა მოცდის რეჟიმი გაქვთ, რაღაც დაკვირვების რეჟიმში ხართ გესმით, დაკვირვების რეჟიმში და რვიანის კვერთხები მოქრის თქვენკენ. ანუ ნახეთ, სამყაროდან მოდის რაღაცა შანსები, რაღაცა შანსები, რომელიც შეიძლება თქვენ არ მიიღოთ, იცით, იმიტომ რომ უბრალოდ არ გიჟდებათ ჯგუაში და ფიქრობთ, რომ ეს არ არის თქვენი. შეიძლება ეს ერთგვარი გამოცდაც იყოს თქვენთვის. ნახეთ, აი მიყურებს კიდევაც ვახსენე გამოცდა და მიყურებდა აი ეს არკანი. ეს არის დემონი. კი ბატონო, მინიშნებაც აი ეს არის. მინიშნების სახით გამოჩნდა დემონი და აი ეს პერსპექტივა, რომელიც სამყაროდან მოდის თქვენთვის, ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენთვის, სამყაროს მიერი გამოცდა. ძალიან კარგს აკეთებთ, რომ თქვენ არ ჩქარობთ ნაბიჯის გადადგმას და ასე ვთქვათ, როგორც დამკვირვებელი ისე ხართ. მშვენიერი. თქვენ ქონიათ კარგი ინტუიცია. ეხლა ვნახოთ ის ენერგიები, რომელ ენერგიებშიც თქვენ ტრიალებთ, ან თქვენს ირგვლივ არის. პოზიტიური და ნეგატიური ენერგიები. ამებზე ვსაუბრობთ ჩვენ. ენერგიები, რომელიც ისე ვისამოვიდა. 78 არის, 78 არგანია, ავჩეხე და ისე ვის არგანი ამოვიდა. ესე ვინც ახლა მიყურებთ, ნახეთ, როგორ Wi-Fi-ის პრინციპით იჭერს ეს ტარო ინფორმაციას. ვიღაცის ინფორმაციას, რომელიც მე არ ვიცი, ვერ ხედავთ თქვენ. ვერ ხედავთ, თქვენ ხართ ძალიან ბევრნი. ეს ვიდეო შეიძლება, ამ ვიდეომ შეიძლება მოიაროს ძალიან ბევრი ადამიანი. 15000 ადამიანი, წარმოგიდგენიათ, ტაროს არხზე უკვე ვართ 15000 ადამიანი და მალე გავხდებით 16000. და აი ეს ვიდეო შეიძლება მოიაროს, ასე ვთქვათ, ნახოს ეს ვიდეო 16000-მა ადამიანმა. მოკლედ, ასეთი რაღაცა ჩანს. პერსპექტივა, რომელიც ერთგვარი შემოგდებულია სამყაროდან თქვენთვის და მინდა გითხრათ, რომ არის მაცდუნებელი. მაცდუნებელი. რაც თქვენ გააჩნიათ სისუსტე, თქვენ ხო იცით თქვენი სისუსტე, ყველა მივიცით ჩვენი სისუსტეები, ხო? აი თქვენს რა სისუსტეც გააჩნიათ, აი ზუსტად იმ სისუსტეზე დაგარტყავთ თქვენ აი ეს რაღაცა ეგრეთ წოდებული პერსპექტივა. და იყავით ძალიან ფხიზლად, იყავით გონივრულად. თუმცა თქვენ ინტუიცია არ გაკლიათ და ვნახოთ აბა პერსპექტივები როგორი იქნება მომავალში. უახლოესი მაგათად ორი კვირის, ან და გაზაფხულის ბოლომდე. ეხლა ხო, გაზაფხულის ბოლომდე ვნახოთ. გაზაფხულის ბოლომდე ვნახოთ. აქ ამოვიდა მონეტების პაჟი, არა, მონეტების რაინდი. მონეტების რაინდი
ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანს ადამიანთან აი ფინანსური მდგომარეობა არის რაღაცა დამოხრუჭებული, არც წინ არ მიდის, არც უკან რაღაცა არ გამოდის რაღაცა ეს. არ და გჭირდებათ ფული. გჭირდებათ ფული, აქვე ამოდის 10-იანის კვერთხები, თქვენი მცდელობა, თუმცა ეს არის ერთგვარი ტვირთი თქვენთვის, რომ რაღაცნაირად მიიყვანოთ ბოლომდე ეს თქვენი ჩანაფიქრი, გამოვიდეს ეს თქვენი ჩანაფიქრი. წვალობთ, ტვირთია. Ეწვალებით, ასე ვთქვათ, გიჭირთ, აი ამისი მიღწევა. აბა ვნახოთ ერთი პერსპექტივა თუ არის პერსპექტივა, რომ თქვენს ჩანაფიქრს მიაღწიოთ, ვნახოთ. აქ ჩანს რვიანის თასები. ყოველმხრივ ადამიანი ბედნიერი გინახავთ თქვენ? Მე არ მეგობრება მაგათად ყოველმხრივ ადამიანი ბედნიერი. შეიძლება რაღაცა პერიოდი კონდეს მართლაც აღმაფრენის და მართლაც დიდი ბედნიერების, მაგრამ მე რაღაცნაირად ისევ იცვლება ეს ყველაფერი. მე ისევ ბედნიერები არიან. მოკლედ რაღაც ცვლილებები არის თქვენკენ. პირად საკითხებში ჩანს ცოტა პრობლემები თქვენთან. აბა ვნახოთ ერთი პიროვნება, რომელიც გადის თქვენგან და რჩებით მარტო. Რაღაცა მოკლე პერიოდი რჩებით თქვენ მარტო, მაგრამ ნახეთ, ბონუსების სახით სამყაროდან მოდის თქვენკენ. აი ესე. ხვავი, ბარაკა, წარმატება, ფინანსური შეწევნა. თქვენ ამ მხრივ იქნებით გამართული წელში და ბედნიერი და კმაყოფილი. შევხედოთ ახლა პირად საკითხებს, მომავლის პირად საკითხები როგორი ჩანს. 6-იანის ხმლები ამოვიდა. 6-იანის ხმლები ეს არის როგორ რაღაც ეცი დამშვიდება, დაწყნარება. აი რაღაც მღელსულის მღელვარება, რომ შვიდდება და წყნარდება. და ეს ყველაფერი რომ თქვენ დამთავრდება, თქვენ ცხოვრებაში იწყება რაღაც ისეთი პერიოდი, როცა რაღაც ახალი უნდა შემოვიდეს. ახალი იწყება, ახალი დიდი ტრანსფორმაციის პერიოდს გადიხართ თქვენ. ეს არ არის ძალიან ისეთი მშვიდობიანი პერიოდი, მინდა გითხრათ და თქვენს ამჩნევთ, რომ ეს არ არის მშვიდობიანი პერიოდი. შეიძლება იყოს ცრემლი, შეიძლება იყოს საკუთარ თავთან შეკითხვები, რომ რატომ ხართ ასე და სამყაროსთან ცოტა არ იყოს პრეტენზიებიც გაქვთ, რომ თქვენ ასეთი კეთილი ხართ, თქვენ ასეთი ქველმოქმედი ხართ და სამყარო რატო გექცევათ ასე. გესმით? სამყარო ძალიან სამართლიანად გვექცევა ჩემო კარგებო, რაც არის საჭირო აი მომენტში თქვენი მენტალური განვითარებისთვის, აი ისეთი მომენტები ხდება თქვენ ცხოვრებაში. და მეორე საკითხი კიდევ, თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი, ხვალინდელი დღის სცენარისტი, რეჟისორი. ხო გესმით? ამიტომ შეინარჩუნეთ პოზიტიური ფიქრები, პოზიტიური განწყობა და დაგეგმეთ, როგორი გინდათ იყოს თქვენი მომავალი. როგორი გინდათ იყოს? ჩამოწერეთ. აი გინდათ იყოს, რომ აი ესე, ასეთი მეორე ნახევარი ყავდეს, ასეთი საყვარელი გინდა ყავდეთ, მოკლედ, აი ყველაფერი ჩამოწერეთ და ვიზუალიზაცია ჩართეთ და აი ეს პროგრამა აამუშავეთ. ეს შეგვიძლია, ჩვენ შეგვიძლია ეს. ღმერთმა თავის ხატებად გაგვაჩინა ჩვენ ადამიანები, ჩვენც იგივე უნარებს ვფლობთ, როგორც სამყარო. ჩვენ ვართ მიკროსამყარო ამ დიდ უზარმაზარ სამყაროში. ვნახოთ აბა უახლოესი დღეები და თქვენ. თქვენი ეთერული სხეულები. ამოვიდა ისევ დემონი და ამის ინუ შეგეშინდებათ. ეს არის რა იცი? რაღაცა საცტური შემოდის თქვენ ცხოვრებაში. საცტური. რის მიმართაც სისუსტეს იჩენთ. ეს შეიძლება იყოს ტოტალიზატორი, შეიძლება იყოს სასმელი, ნარკოტიკი, ქალი, კაცი, ქალის მიმართ ურთიერთობა, კაცის მიმართ ურთიერთობა. მოკლედ, რაზედაც რის მიმართაც იჩენთ სისუსტეს. ეს თქვენზე უკეთესად არავინ არ იცის. მოდით ნახოთ აი ამ საცდურზე თქვენი გამარჯვება, გაცნობიერება. რამდენად გააცნობიერებთ თქვენ ამ ამბავს, ამ სიტუაციას, ნახოთ. ეს რა არის? ამოვიდა აქ რვიანის მონეტები, ძალიან კარგია. რვიანის მონეტები შესანიშნავია, უგან ჩანს ტაძარი, ადამიანი პატიოსანი შრომით შრომობს და აქტივობაშია. ადამიანი, რომელიც მუშაობს, ადამიანი, რომელიც შრომობს, მისგან ცუდი არაფერი არ გამოვა. არაფერი არ დადგება მისგან ცუდი. იყოს მშრომელი. და გარდა ამისა, აქ ჩანს აქტივობა, რომ ესე იგი თქვენი მუშაობა საკუთარ თავზე, რომ აცნობიერებთ, რაც არის გამოსაკეთებელი, რაც არის გასაუმჯობესებელი საკუთარ თავში და აი ამაზე მუშაობთ. ეს არის ძალიან კარგი. ეს არის გონიერი ადამიანის ნაბიჯები. გონიერი ადამიანი ასე იქცევა.
და ვნახოთ აბა შედეგი, რა შედეგს მიაღწევთ საკუთარ თავზე მუშაობით. Რა შედეგს მიაღწევთ? Საუბრობთ ენერგიებზე, ეთერულ სხეულებზე. Ეთერულ სხეულებზე. Აქ ჩანს შეყვარებული მეექვსე არკანი. Ну, материалური მიწიერი სურვილები. Და ამოვიდა ცხრიანის თასები. Ნახეთ, აქ ჩანს თქვენი კმაყოფილება როგორც პირად საკითხებში, ასევე მატერიალურ საკითხებში. Მოგესმით, მატერიალურ საკითხებში კიდევ უფრო მეტი გინდათ. მიგიღწევიათ რაღაც ისის, მაგრამ კიდევ უფრო მეტი გინდათ. Და რა შეიძლება პირად საკითხებში ჩანს ესეთი სიტუაცია, ესე იგი წარსულში თუ არ გაგიმართლოთ, თქვენ მეწყვილესთან, მომავალში უფრო მშვიდობიანი ურთიერთობა გექნებათ. Ეხლა მე მაინტერესებს თქვენი ეთერული სხეული როგორი რაფერის არის? Თქვენი ბიოველი მაინტერესებს. Მართალია საჯარო გაშლა და მე თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ რამდენად მე შეიძლება რეზონირდეს ვიღაცაზე. Აბა ვნახოთ, როგორი ფერის აურა გაქვთ, როგორი ფერის ბიოველი გაქვთ, ნახოთ. თქვენ გაქვთ აი ასეთი ფერის ის ფერი და თქვენ უფრო გიმართლებთ მატერიალურ საკითხებში, ვიდრე პირად საკითხებში. Da, აბა ვნახოთ პირად საკითხებში გამართლება მომავალში ვნახოთ აი აქ ჩანს ნახეთ რომ თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების რეჟისორი ეს არის შემომქმედი ადამიანი რომელიც ქმნის თავის ცხოვრებას თავის ხვალინდელ დღეს აი თქვენ ხართ ეს ანუ რისი თქმა მინდა თქვენი ხვალინდელი დღე სიმბოლურად ვამბობ ხვალინდელ დღეს, თორე ისე მომავალზე ვსაუბრობთ. თქვენი ხვალინდელი დღე მთლიანად თქვენს ფანტაზიაზე, თქვენს პოზიტივზე და თქვენს ნებისყოფაზეა დამოკიდებული. Ასე რომ, იმუშავეთ საკუთარ თავზე, თქვენს ხელშია თქვენი მომავალი. Დიდი მადლობა ჩემო ძვირფასებო, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მომისმინეთ თავიდან ბოლომდე, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია, ლაიქი ანუ მოწონება. Თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.